Pedagogta sa sertifikatsio gamutsdebis saprotesto akciis fonze mimdinareobs aghiaret chveni diplomebi am lozungit studenta sa iniciativa jgupis sagamutsdo proces saprotestebs akciis organizatorebi amboben rom pedagogebs profesiis shesabamisi chodna ukve miqebuli akt ris gamots unarchoebsa da utsxvenashi gamutsdebis chabareba usaputsuloa sa iniciativa jgupi masstavlebolta kvalifikatsiis asamaglebot kholod treningebis chatarebas itkhovs ისეთ გამოცდებს უტარებს, როგორიც არ უნდა არ შეესაბამება გამოცდეს, მაგალითად ფილოლოგს, რომელსაც აქვს, რომელიც არის ქართულ ენაში პროფესიონალი, მას უტარებს ინგლისურ ენაში და უნარებს გამოცდებს. არის ყოლა დაუშვებელი და ჩვენ მიგვაშნია, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. როდესაც ჩვენ უკვე დავამთავრებთ უმაღლეს სასწავლებლებს და ავიღებთ სახელმწიფოს მიერ გაცემულ დიპლომებს, ეს არ იქნება აღიარებული და ჩვენ ხელახლა მოგვიწევს აღიარება დიპლომების სხვადასხვა გამოცდების სახით.